როგორია ხალხის თვალით დანახული რეალობა, რას ფიქრობენ ადგილობრივები იმ პრობლემებზე, რომელიც მათი აზრით გადაუდებელ რეაგირებას მოითხოვს, ხალხის აზრი და პრიორიტეტული თემები. Ну თვითონაც დადიხართ ხალხში გზა არ ვარგა. Არის ბევრი საკითხები, რომელიც მოითხოვს სასწრაფო გადაწყვეტას. Საავადმყოფო არ აქვს ხალხს. Არის საკითხი. Პრობლემა ძალიან ბევრია აქვს კეთულებს ძინო ხალხს, სოფლებს. Კი, ახლა დაიზრა გადარაგზები რაღაც სოფელშიაც არის კეთება, მაგრამ უფრო რა იმედი გვაქვს, რომ მიძინას მართლა იმედი გვაქვს, რომ რაღაცას ყველაფერს გააკეთებს. Первый лекс савотгофо. Гзеби инфраструктура сисуптаве. Да квадратура არის, квадратгили არის და სილამაზეში გოხთავე რა. Гзебит იყო მაგალითად ინვალიდების савотгофо ძალიან გვეხმარებოდა ხოლმე. ხო და ამ წუთში გაჩერებულია მოხსნილი არის. А თუ კი დაანიშნავენ ისევე და იქნება ძალიან მიგვეხმარება ის კიდევ და არჩენ რა ვიცი რა გითხრათ. ხალხ სამუშაო ადგილი მეცეს. Адамენო იარსებოს და იშრომოს. მთავარი სასმელი წყალის პრობლემა რომ მოგვარდეს, იმიტომ რომ გვიჭირს ისედაც შორს ვართ დაშორებული, სადაც მოდის ბუნებრივი წყალი და რომელიც უკეთესია და არ არის დაბინძურებული და სასმელი წყლის პრობლემა უპირველეს ყოვლისა. საჯარო სკოლის დირექტორებმა სასერტიფიკაციო გამოცდები ჩააბარეს. გამოცდები ორ ეტაპად, ტესტირებისა და გასაუბრების სახით მიმდინარეობდა. სასერტიფიკაციო გამოცდებში დირექტორების მონაწილეობა სავალდებულო არ იყო. Კვლავ გრძელდება სკოლის დირექტორების სერტიფიცირების პროცესი. მარტში ჩატარდება სერტიფიცირების მეორე რაუნდი. Процессис დასრულების შემდეგ კი ჩატარდება დირექტორების არჩევნების სკოლებში. ჭიათურაში სულ დირექტორობის 17-მა მსურველმა გაიარა აღნიშნული გამოცდები. ჭიათურის განათლების რესურს ცენტრის დირექტორის ინფორმაციით, გამოცდა წარმატებით მხოლოდ 13-მა ჩააბარა. მუგზარ მიროტაძის თქმით, ჭიათურელი დირექტორების დაახლოებით 50% სერტიფიცირებულია, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებსაც სერტიფიცირება საერთოდ არ გაუვლიათ. დღეს ყველა დირექტორი, მოქმედი დირექტორი არის მოვალეობის შემსრულებელი. ვადა ამოეწურათ, რაც ჰქონდათ მათ წინა კონკურსის შემდეგ და ახლა არიან მოვალეობის შემსრულებელი. ამიტომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შეიძლება ნებისმიერ დროს დააყენოს კონკრეტულ სკოლებზე ვაკანსია გამოაცხადონ და მათ უკვე სერტიფიცირებულ პედაგოგებს უფლება აქვთ ამ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, სკოლის დირექტორების სასერტიფიკაციო გამოცდები გრძელდება და ის წელს კიდევ გაიმართება. ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებების შემდეგ მანდატური სამსახური სკოლის დირექტორების დაქვემდებარებაში გადავიდა. მანდატური ხელფას სკოლის ბიუჯეტიდან იღებს. ნებისმიერ იმას მითითება იქნებოდა, დირექტივა იქნებოდა, ბრძანება იქნებოდა. ახლა ჩვენ უფრო თანამშრომლობის დონეზე ვიყავით. თანამშრომლობდი ხელფასსა სამინისტრო მანდატური სამსახური ურიცხავს. ასე ვთქვა, თანაზიარი გავხდით უფრო ჩვენ და შესაძლებელია რამე ისეთი ცვლილება შევიდეს კიდე მერე, რომ უფრო მეტად დამოკიდებული გახდეს სკოლაზე, დირექციაზე, მერე მათი ის მიღება იქნება თუ სამსახურიდან წასვლა. საჩხერის მეორე საჯარო სკოლაში მანდატურები უკვე 2 წელია არიან. სკოლის დირექტორი აცხადებს, რომ ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებებს მანდატურების მუშაობაში მნიშვნელოვანი დირექტივები არ შეუტანია, თუმცა მათი უფლებების ნაწილი შეიცვალა. მქონდათ ასეთი ფუნქცია, რომ შეეძლოთ მაგალითად გაკვეთილზე შესულიყვნენ და ბავშვი თუ არ ესწრება მაგალითად აღრიცხული იყო თუ არა ეს ჟურნალში დაფიქსირებული. ბავშვებთან მიმართებაშიდაც და ამ ხრივ ცოტა კი არა, საკმაოდ შესუსტდა მათი ისა და უფრო ფსიქოლოგიური ხასიათის და უფრო აღმზრდელობითი კუთხით და ასეთი ფუნქციები დარჩათ. ზოგადი განათლების შესახებ კანონში შეტანილი სიახლეები მანდატურ სავალდებულებს მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები შეათანხმოს სკოლის დირექტორთან. ასევე მანდატურს ეკრძალება ბავშვის პირადი გასინჯვა და გაკვეთილზე შესვლა საგანმანათლებლო დაწესებულების ხელმძღვანელის მითითების გარეშე. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, როცა მანდატურები არიან სკოლაში, უფრო წესრიგია სკოლაში და ბავშვებიც ალბათ ურთიერთდახმარებას უწევენ მანდატურები ბავშვებს, თუ რამე კონფლიქტი მოხდება.
ბავშვებს შორის მანდატური აგვარებს ამას და მე მგონი მნიშვნელოვანია მანდატურის ფუნქცია ჩვენ სკოლაში. მანდატურები სკოლისათვის ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენი სკოლისათვის ვერ ხედავ აუცილებლობას, რომ მანდატურები იყვნენ ჩვენ სკოლაში. რადგან არ ხდება ესეთ დანაშაულები და არ არის ძალიან ხმაურიანი ადგილი ეს მეორე სკოლა, რომ იყვნენ მანდატურები ჩვენ სკოლაში. ბავშვებს მეტი ხათრი აქვთ, მეტი რიდი აქვთ, რა თუნდა თქმა, მაგრამ ჩვენი სკოლა, ისეთი სკოლა, ისეთი არაფერი არ ხდება, რომ მანდატური ჩარევა დაწყოს. მანდატურის სამსახური პირველად სკოლებში 2010 წლის 15 აპრილიდან შევიდა. დღესდღეობით ისინი ქვეყნის ბევრ სკოლაში არიან. საჩხერეში მანდატურები ქალაქის სამ საგანმანათლებლო დაწესებულებაში მუშაობენ. ნატოს სამხედრო კომიტეტის ხდომამ 28+1 ფორმატში მუშაობა დაასრულა. შეხვედრაზე ხაზი ნატოს სპეცოპერაციებში ქართული შეიარაღებული ძალების წვლილს გაესვა. ამის შესახებ ვახტან კაპანაძემ შეხვედრის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან განაცხადა. შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის თქმით, სამუშაო შეხვედრა ამით არ დასრულებულა და ნატოს სამხედრო კომიტეტის წევრები კრწანიში სასწავლო ცენტრს დაათვალიერებენ და სამუშაო საკითხებსაც განიხილავენ. როგორც ვახტან კაპანაძე აღნიშნავს, საომავლო გეგმები დაზუსტებულია და გარკვეული ამოცანებიც უკვე დაისახა. შეგახსენებთ, რომ ნატოს სამხედრო კომიტეტი საქართველოში 11 თებერვალს ჩამოვიდა. სამხედრო კომიტეტის დელეგაცია საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი ვახტან კაპანაძე და სხვა სამხედრო მაღალჩინოსნები დახვდნენ. ნატოს ვიზიტი საქართველოში 12 თებერვალს დასრულდა. წითელ ზოლად მიყავდა თელავ შეხვედას ის აღიარება იმ წვლილის, რაც ქართულ შეიარაღებულ ძალებში აქვს საერთო უსაფრთხოებაში. Da, ეს აქტიურობა, რასაც ქართულ მხარე ეჩეს ნატოს ოპერაციებში, ნატოსთან ურთიერთქმედებაში. დაისახა გარკვეული ამოცანები, დაზუსტდა შემდგომი ნაბიჯები, ასე რომ ჯერ კიდევ დღეს არ დამთავრდა სამუშაო შეხვედრები, რა თქმა უნდა, იქნება დათვალიერება სასწავლო ცენტრის აზრთა გაცვლა-გამოცვლა, არა მარტო მაგიდის გარშემო, არამედ ისედაც პრივატულ საუბრებში, ასე რომ ნატოს მხრიდან სრული მხარდაჭერა მთელ ჩვენი რეფორმების. ეს იყო ძალზედ მნიშვნელოვანი შეხვედრა. ჩვენ შევიკრიფეთ 28+1 ფორმატში. ნატოს სამხედრო კომიტეტი შეხვდა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს და გენერალური შტაბის მაღალჩინოსნებს. ჩვენ განვიხილეთ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პროცესში მიღწეული პროგრესი, თავდაცვის რეფორმაში მიღწეული პროგრესი. რა თქმა უნდა, ნატოს მხრიდან ძალზედ დადებითად ფასდება ის კონტრიბუცია, რასაც ჩვენი მებრძოლები ეწევიან ავღანეთში მიმდინარე ოპერაციაში. თერთმეთ-თორმეთ თებერვალს საქართველოში ოფიციალური ვიზიტით ნატოს სამხედრო კომიტეტი იმყოფება. ისინი საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს და თავდაცვის მინისტრს შეხვდნენ. საუბარი შეეხო ნატოს საქართველოს თანამშრომლობის საკითხებს. უჭერენ თუ არა მხარს ევროატლანტიკურ კურსს, ჩვენ ამ კითხვით მოქალაქეებს მივმართეთ. ჩვენი მიზანი ოდით გამოდიოდა და ეს იყო და ალბათ მე მგონია მივახსოვთ კიდევაც. ჩვენ სხვა გზა არ აქვს. კარგია რუსეთთან ურთიერთობაც, ყველაფერი თუ დალაგდება რუსეთთანაც კარგია, თუ არა და მაშინ ეს შეჩება რა. არ ვიცი გენოს, მაგაში ვერ რატომ არ უჭერ და მინდა არ მინდა. უნდა იყო დამოუკიდებელი ჩვენთვის. იმის გავლენის ქვეშ ვართ. არ მინდა. მე კი არ მინდა გაცო საერთოდ ასე არის რომ არც ვიყო ჩეულები დამოკიდებული სახელმწიფო რომელიც მეგობრობა ქონდეს ყველასთან. მე უჭერ ხარც ნამდვილად ევრო იმას, მაგრამ ეს მინდა რომ ხალხის კეთილდღეობისათვის არის კარგი, მე მგონია ასე და თქვენ და ამიტომ უჭერ ხარც, როგორ არ უჭერ ძალიან და მე მგონია რომ ყველა საათ მოასრულა ევროატლანტიკ კორსო უჭერთ ხარც ნატო უჭერთ ხარც იმედოვნო შერომ ეს კულტურა დიდია. აა შრომის ნაღობიერება კარგად ვიდით და ჩვენთან შედარებით კარეულად უკეთესო. შეშფუთ
Specialuri comisia საქართველოში ფეხბურთის განვითარებაზე იზრუნებს, განაცხადა ვიცე-პრემიერმა მედია საშუალებებთან შეხვედრისას. კახაკალაძის თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა მიიღო. Ქართულ ფეხბურთში შექმნილ სიტუაციას კი კალაძემ სავალალო უწოდა. Energetikis ministri proiectis საქართველოს მთავრობა ღია მართველობისთვის ფარგლებში ჟურნალისტებს შეხვდა. Მინდა ერთი საინტერესო ახალი Inițiativa Gagacnot, Romelic, premier ministru a miigo, Batun Mairat Garibashvilma, Ikneba Comisia, Romelic, Aserutkvat, Gani Hilaus, Sportis, განვითარებას, კონკრეტულად ფეხბურთის განვითარებას შეუწყობს ხელს და აქ არის საუბარი იმაზე, რომ ყოველწლიურად იქნება გამოყოფილი თანხები იმისთვის, რომ საქართველოში ფეხბურთი გაძლიერდეს, ფეხბურთი განვითარდეს, რადგან სავალალო მდგომარეობა და საშინელი მდგომარეობა გამიმართულებით.